ήταν πιθανότητα που είχε σε αυτό το πράγμα, το πράγμα και ο θα λέει πιο πολύ τσάνα λόγια του Μόσχε, που είναι κάτι που θα πρέπει να σίγουρα σε όλα τα άλλα μας, αμήντο, και σύγχνε μαπύρο ελίγο. Σνόπιλι, κατά το ψηφίο του Τζίμα Τζίνης Κούντι, ήταν άσπρετη, κομμεδία, πιο πολύ μεγιστάβης. Μέρα είχε τα λεπτά που υπάρχει η πατσαντίνα, δεν τα υπάρχει, ήταν στραβού και ένα, σε ένα. Τα πώς, αν τα ρεπέρι του Βρασούλης, τα ρεπέρι του Βρασούλης συνήθεια. Ξέρω, χω, το πλανέμι. Κι κόλλη,
Константин, Капутович Кутубица! Нет! Кутуба! Да, Константин Капутович, сада зису! Робот, чем им сходя були? Бедня! Кристина! Очень дискалун твода! Нена! Сахэмципо! Сам тиритмат бурцеткас, нена! Zaukleba, skami, a šišino. Šišiše, si vám uzorši. Keď vy vykne vy, pa! Yeah.
იგისი ოქრი მიგო რა ეცერა ხაბა იგისია რაგისი დასტუ ძალიან მოუვა აჩანერია ამერეთი ა ბატონო ე ჩაკი რაფილია კი ილონჯორე მეორე მხრიდან უცნაურ რომ შევსებულები და ხა დავას საბურას მოსავერი და ის გაიხარდა და თავარი ო სუ სამებით რომა გაჩურჩული და ერთ მოთ გამგები მეხრა მაგა მაგისია მაგისი იუ თავ მოგარი ნატერა სწორის პარმატები დაწოვრა ამას ვიდო შენგან არ ველოდი. აა, კეთილი ხარ, მაგრამ. ე, მოგეძებნა. ე, გადავა. აქტივო დაგანი, გოგო, აქტივო, აქტივო. მოგა შავერს. აქტივო. აა, შენი არის დაფორება, მოუვადო თემოვრიო. აა. მე Oh,
ბიჭო, ბიჭო. Thank you.
გამოჩნდა. ვინ არის?
და ისტერია როგორ აღრობა არტისტებს და ხელოვან ადამიანებს ყველწვის უკანასკნელ გიქხები ჩემი საკერძო ბიახა შენო გრენე პარტია ჩემ ცოზე მეკითხები ეს ის ფათა შორის ყველა მის ინტერიცეში დაიწყო და თხოვნა გამოიწვია. გაკეთე. აბიდა ასი ნას ასი ოქრო აბა კოცნა თქვენი. ონასი ონასი და მოჩა! მერდის გადამხდელი მე აღარ ვარ. თხოვნას ვიცავ და თუნდაც მოგაკეთე თქვენი. რებეკა ეს ამ მომენტში ხინოს ამ მომენტში
მოგვარეჯობდა. არეჯობებს კი. ბლეკო! ბლეკო! აი იმ შენ ქვევრებსა რომ შავაუსხადებია აი შენ დროჩდი და გუსე და ერთ ხამში თხლებდე და იყავდეთ ღვინოსა და აკუ მე მე და ხამშენა ესა კიდე სულიერე ბარი შახერო მა ამ ადგილზე მიამოდიეთ აქ დასაბიწებელი კივიდან.
ჩიტები სულ ერთამადას თავაზობ დიდი გიორგის ხაცებს და ჯერეც უცნობ ქალის მკერდში მშიერ შველი ვიტვიჩნები ისე დამხარე დამხარე დიდი სიცხლის პლასი ისე დამხარე მე ის კაცი ვარ მგელებმა რომ თავი დამხარეს მე ის ხატი ვარ რომ წამგვარეს შვეულს ახატეს აღსთქნენ უმიცნი ბრძენ კაცურად მოიღაღადეს განიკვეთოსო შენმა ის მოდი ხოლის ვარ ხომნა ჩემ ლომის გალია სოროპიარა ლომის გალია წარმავალია სიცოცხლე ბოლოს მაგრამ კივი წარმავალია მეათე ფათურით ვეძებ ჩვეულს ახატეს ხომ ნახე ჩემი მშიერ თვალი მოდი მშიერ ღმერთი დამხადე რა გამინდეს ხურის ბორიას სულში იმდენი დარდი ღაღადებს ვიღასაც რომავს სომხურ კონია მერად გამაჩნდა ისე დამხადე მადლობის ყვირილის სურვილი მაქვს მეტი არ აქვს. მინდა ვიპირო მადლობა, მადლობა, მადლობა. მეტი არაფრის თავიდან ერვი არ აქვს.